სასტუმრო ბილტმორში თეგეტა გრინ პლანეტის ხარდაჭერით პროექტის დებატები უკეთესი განათლებისთვის შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა, სადაც ეროვნული ტურნირის მონაწილეები დებატების კლუბების ხელმძღვანელები და საგნის მასწავლებლები დაჯილდოვდნენ. 2024 წლის ტურნირის მთავარი თემა იყო გარემოს დაცვა და კლიმატის ცვლილებების წინააღმდეგ მოქმედება. ღონისძიების ფარგლებში ახალგაზრდები საზოგადოებას ახსენებდნენ გარემოს დაცვით ყალბდებულებებს, დებატების ტექნიკების გამოყენებით კი მსჯელობდნენ თემის ირგვლივ არსებულ გამოწვევებზე და ერთმანეთს უზიარებდნენ ცოდნასა და გამოცდილებას. გარემოს დაცვით თემატიკის ტურნირი, რომელიც თეგეტა გრინ პლანეტისა და გაეროს განვითარების პროგრამის ხარდაჭერით გაიმართა, აერთიანებდა 400-ზე მეტ მონაწილეს ქვეყნის მასშტაბით. თეგეტა გრინ პლანეტის საქმიანობის ძირითადი მიმართულება არის ნარჩენების მართვა და ასევე მოსახლეობაში ცნობიერების ამაღლება გარემოს დაცვით მიმართულებით. აქედან გამომდინარე, ღონისძიება, რომელიც დღეს გაიმართა და წარმოადგენდა დებატების ეროვნულ ინსტიტუტთან ერთად გამართულ დებატების ეროვნული ტურნირის საბოლოო დასკვნით ეტაპს, არის ძალიან მნიშვნელოვანი მოდებატების გავაცანით, თუ როგორ შეიძლება სპეციფიური ნარჩენები გარდაიქმნეს სასარგებლო რესურსად. ეს სასარგებლო რესურსი არის ის პროდუქტი, რომელიც მიიღება სპეციფიური ნარჩენების მათი გადამუშავებით და ამ მიმართულების განვითარება დღეს საქართველოში არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გადამამუშავებელი და საბოლოო მწარმოებელი ქარხნები პრაქტიკულად არ არსებობს და ამ ახალგაზრდებში ამ ხრივ განათლების ამაღლება ხელს შეუწყობს საქართველოში პროცესის დაჩქარებას. თეგეტა გრინ პლანეტის ინიციატივით დავიწყეთ და გარემოს დაცვით თემატიკებზე ვიმუშავეთ მთელი საქართველოს მასშტაბით, ისე რომ რეგიონული ტურნირები ცალკე ქონდა ეროვნული ტურნირი და ეროვნული ტურნირის შემდეგ ჩვენ უკვე საერთაშორისო ტურნირისთვისაც კი შევარჩიეთ საუკეთესო მომხსენებლები და ვფიქრობ, რომ ასეთი ტიპის ხარდაჭერები განათლების მიმართულებით კიდე უფრო მეტად გაგვაძლიერებს და მთლიანად თელ ქვეყანას გააძლიერებს და კიდე უფრო მეტად ხელმისაწვდომს გახდის ხარისხიან განათლებას მთელი საქართველოს მასშტაბით. ტურნირში მონაწილეობა მომცე ძალიან ბევრი უნარი იქნება, ეს თვითონ დებატების ტექნიკის გაუმჯობესება, ხალხთან კომუნიკაციის უნარი, ეფექტურად უცხო თემაზე მოძიება ინფორმაციის და ობიექტურად და მრავალი კუთხით დანახვა, ერთი მხარის ორივე კუთხით წარმოჩენა.